ანუ ჩვენი ბუნება თავისთავად ღმერთმა როცა შეგვქნა, კეთილად შეგვქნა. ადამი იყო დიადი ქნილება, ღმერთის მიერ შექმნილი, ისეთი დიადი იყო, ნათელი იყო, რომ ყოველდღე ღმერთი პირადად მას მიეახლებოდა და სიბნეს ასწავლიდა. ეხლა კი ჩვენ ღმერთი რა არის, არც კი ვიცით. სანამ განკაცდებოდა, არ ვიცოდით, და ეხლა განკაცებული ღმერთი რო ვიცით, ასე თუ ისე ჩვენთვის ახლობელი გახდა ღმერთი. თორე მანამდე, თორე ეხლა როგორც განკაცე, როგორც უფალი იესო ქრისტე, განკაცებული ვიცი, თორე ვისი ღმერთი ბუნება, არ ვიცით. ხოლო დოგმატური იმითი ვიცით, სწავლებით, რომ აი მამა, ძე და სულიწმინდა. ანდა ძმენა, იმე სასოება და სიყვარული. ხო? რაღაც ამდაგვარი მცნებებით ვიცით. თორე ის არავის უხილავს, ის არავინ იცის როგორია თავისი არსით, ღვთაებრივი არსით. და უფრო მეტი, საკუთარი ღვთაებრივი არსი, საკუთარი სულის მდგომარეობა და საკუთარი არსების არსში რო ღმერთი ყავს ყველას. ვიცით? ვიცით? არ ვიცით. ამ დროს საკუთარი თავის შეცნობას, გამოსწორებას, საღვთოდ მომართვას თუ ვესწრებით, ეს არის გზა დახსნა და გადარჩენა. საკუთარ თავში ვიპოვით ღმერთ იესო ქრისტეს, რომელიც ყველგან სუფევს და განსაკუთრებით კიდე ყველა ადამიანში იმყოფება, ყოფობს, ასე უფრო კარგი იქნება თქვა. ანუ სუფევს მთელი თავის არსებით ყველა ადამიანში. და ანუ ღმერთ სადღაც ესაში, სამყაროს სადღაც ცენტრში, ტახტზე მდგომარეს ჩვენ ვერაფერ თუ წარმოვიდგენთ. მაგრამ ჩვენთვის, თითოეული ჩვენთვის, ჩვენ განისთვის, ჩვენი წილი ღმერთი იესო ქრისტე გულში ყავს. აი მისი პოვნა კი შეგვიძლია, ხელგვეწიფება და გვევალება. საკუთარი თავის გადაკეთება, შეცვლა, გადაკეთება, საღვთოდ მომართვა, ასევე ხელგვეწიფება და გვევალება ღვთისაგან. და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ამ საქმის გარდა ყველაფერს გვასწავლიან ბავშვობიდანვე და ყველაფერს გვაკეთებინები და მერე ჩვენ ასე ბოროტად მომართულები ყველაფერს ვაკეთებ, სხვათა გადაწყვეტებას ვთილობ იმ ადამიანის, შე რაღაც არ მომწონხარ და მოდი შეიცვალე, ცხვირი შეიცვალე, ყურები არ მომწონს, შენი ძები არ მომწონს, ახლა აი შეიძლება ლამაზი ხარ, მაგრამ მე მაინც ხანაერად მინდა რომ იყო, შენ შეიცვალე, ნუც შენ ხარ ასეთი რა, შეიცვალე, ანუ იცი ასეთი რაღაცები და ისეთი სულხებს უყურეს, შვილის გადაკეთება გვინდა, მამის, დედის, მეგობრის. ხო? არადა ეს ყველაფერი არ ხელგვეწიფება, არ ხელგვეწიფება და არ გვევალება ღვთისაგან. ხელგვეწიფება და გვევალება მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის შეცვლა და გადაკეთება, ან დადებითი მიმართულებით. შეხედე, ესეც მნიშვნელოვანია. ან უარყოფითი მიმართულებით. აქაც არჩევანი უნდა გავაკეთოთ. მიზნად განხთობა დავისახოთ თუ დაცემა და გასაზიზღრება კიდევ უფრო მეტად. და ეშმაკის სახურება დავისახოთ მიზნად და ეშმაკის იერარქიულ კიბეზე ამაღლება თუ საღვთო ნათელი მიმართულებით დადაგამითარება. ეს უნდა ავირჩიოთ. ანუ ქრისტიანები ვიყოთ თუ რაღაცა სხვა მიმართულება ავირჩიოთ. როცა მოვინათლეთ ეს ყველაფერი კი გავაკეთეთ არჩევანი. მაგრამ ვის ახსოვს, აბა რაფიცი მიგვიციან ნათლობის დროს? მით უმეტეს რომ ზოგიერთები ბავშვობაში მოვინათლე და კიდავსები ვართ ახლა ბევრი მათლობებს. შენ რომელი ხარ ნათლია ახლა? ხო, იცი რა გახსოვს ნათლობის ფიცი? არ გახსოვს. უნდა თავბეჭდო ნათლობის ფიცი, უნდა თავბეჭდო და პატარა ბროშიორა უნდა გავავრცელო და მერე ოგერ ტექსტი კაცო, მე უნდა გამოვცეს ნათლობის ტექსტი და ასევე ბერათაკვეცის ტექსტი უნდა გამოვცე, რომ ყოველდღე კითხულობდეს ადამიანი თუ რა ფიცი მიუცია და აღულენია ღვთის წინაშე. აღარ გვახსოვს ფიცი, ღვთის წინაშე აღარ გვახსოვს ფიცი და მტკიცი.
აბა კითხე და აი ხალხს კითხეთ აბა აფიცი აქვს მიცემ ზოგადად რაღაცა კი ვიცი მაგრამ აი სიტყვა სიტყვითა 9ჯერ გამოურებინებენ ერთ სიტყვას ერთს რომ მიკუთრებულობას ღერთის ან შეხედე შეუდგებია ქრისტეს აქვე გიკითხებიან შეუდგები ვამბობ დაბეჯითებით შეგნებულად მეორეც გიკითხებია შეუდგებია ქრისტესა შეუდგები მესამედაც შეუდგებია ქრისტესა გავა ცოტა ხანი რაღაც სხვა ისინია კლავკე გიკითხებიან და მერე კლავაც და სულ 3ჯერ 9ჯერ გამოგდის ეს ფიცი თავიდან გვეუბნებიან განაგდება სატანასა განვაგდებ 3ჯერ ამბობ ამას მაშინ ჩვენ ერწყევ მას ანუ მიაფურთხებ და აფურთხებთ მის მიმართულებით შევრუნდები და ფუიეშმახს. იცით ეს რა სიტყვებია? ეს სიტყვებია ძალიან ძლავრი. ეს ადამიანს რო სახეში შეაფუთხა იმას ნიშნავს. იმიტომ რომ ეშმაკი რეალურად არსებობს და მას შენ სახეში აფუთხებ. ის იცი? იმ არსებას რომელიც ღმერთს დაუპირისპირდა და ძლივს აი დიდი ომი გაიმართა და გადმოვავდეს დიდი ომის შედეგად დიდი გამარჯვება მოიპოვა ზეცამ როცა დაამარცხა ეშმაკი და გადმოვავდეს ზეცი და იმას ძალები კი აწარმევია ასეთ არსებას დიად არსებას ვერ ვიტყვი უკვე დაცემულ არსებას მაგრამ დიდი ძალების ქონეს რომელსაც შეუძლია ერთი შენს მიმართ რაღაცა ესე ნიდაყი გამოიხნიოს უბრალოდ და იმას ავით ლავაში ვიდა გაკრავს კედელზე. ა? ვერ გვერევა რქანას ღმერთი გვფარავს კეთაყვანი. ღმერთი გვფარავს, ღმერთი შვილები ვართ. პოტენციურად მაინც ვართ ღმერთი შვილები. თორე ჩვენ თვითონ გავიგდეთ თავი ღმერთისგან. მაგრამ ღმერთის წყალობა შენი შვილები დაუშვათ ქუჩაში რო გავიდნენ. შობლებს რო ზურგიში აქციეს და ქუჩაში გავიდნენ. ხო? შობლებს არ კაცრულობენ და ვიღაცას ქუჩაში ვიღაცას რომ დაემოწაფენ. შობლები მაინც ყურადღებას აქცევენ და ალანაირად სტილობენ რომ არაფერი დაუშავდეს და ფარულად არაჯობენ და ფარულად ისე რომ აი ხათ არ და არ ჩავარდეს თლიანად ეშმაკის ხახაში და კი არ გაგანადგურებს ეშმაკი როდესაც სექსურს აქცევენ. არამედ ნელა-ნელაკ ჩანგლავს. ჩემი მეგობარი, სიყრის მეგობარი, ქურდი გახდა. გაიხვია ვიღაცა ბინძური კაცის კლანჭებში და მაშინ მოიხიბლა. კურდი გახდა. მერე დაიჭირეს მოციხეში საბატიროში იყო გამოვიდა იქედან ავად ყოფი გულის შავი იყო სულად. ცოტა ხელში გადაიცოლა. სიყმის მეგობარი და სიყმის მეგობარი ადამიანს ბევრი არ ახლავს. ბავშვობიდანვე ერთად რო ვიზრდებოდით. კურდი გახდა. ახლა შენ ამბობ რატო არ განადგურებსო? განადგურა. ასწუნებს, თორე ახლა მეხი კი არ დაგეცემა და კი მოკლავს. რამდენ ადამიანს განადგურებს? მთელი კაცობრიობა არაა განადგურებული? ეშმაკი თაყვზე რო ცეკვავს ახლა მთელი კაცობრიობა. არაა განადგურებული. მაგრამ თუ შეგნებულად ერთ შეუდგები შეგნებულად. ანუ თუ მუდამ გახსოს ის ფიცი და ფხიზლად გახდა სულ გახსოს ეს ფიცი და ყოველ წამს, ყოველი ფიქრის დროს ფიქრებს აკონტროლებ და გეშინია რამე ავი ფიქრი არ გავიდეს შენგან. გეშინია ავი სიტყვა არ წარმოთქვა, გეშინია გზნობა არ აგეძრას გულში რაიმე ხო? ამას ღვთისშიში ქვია უკვე და დასული ხარ მეთისგან. შენი მოქმედება როცა გინდა ისეთი იყოს, რომ არავის ტკივილი არ მიაყენო. ანუ შენ როდესაც ასრულებ იმ ექიმის ფიცს, ჰიპოკრატეს ფიცს, ანუ დიად მოწოდებას, რომ შენ ადამიანო, ნება არ მიაყენო არავის. ამას ქვია ღვთისშიში. მე ეს არ ვიცოდი ასე კარგად ვერ ხსნიდი ადრე, მაგრამ ეხლა ხსნი ამას. მარტივზე მარტივია რა არის ღვთისშიში. თორე ვიღაცები გვაყვედრიან ჩვენ მართმადებლებს, რომ თქვენი ღმერთი არის ბოროტიო, საშიშიო, რადგანაც თქვენ ხადაგებთ ღვთისშიშსო. რაღაცა უცხულია ალბათ და იმიტომ უნდა გეშინოდეს. შეხედე ეს არის გულისხმება რომ ღმერთის გეშინოდეს რადგანაც უცხულიაო. ღმერთის დაკარგვის უნდა გეშინოდეს.
ბავშვს დედის დაკარგვის ეშინია, როგორც კი დედა ძუძუმწოვარა ბავშვს მიატოვებს ცოტახნით, ხო, ბავშვი იმ წუთში გამოავლენს შიშს. ტირილს იწყებს, რომ აი მომე დედა წავიდა და დედას მიეახლება. ანუ ბავშვი აგზნობინებს დედას, რომ უმისოთ მას არ შეუძლია და დედა საშორდება ბავშვს. ჩვენც უნდა ვაგზნობინოთ ღმერთს შეგნებულად, რომ უმისოთ არ შეგვიძლია ჩვენ. რა კარგი სიტყვებია, დედა. უმისოთ არ შეგვიძლია, დაუკვირდით, ახლა მე ღმერთი მალაპარაკებს, იმიტომ რომ ღვთისმსახური ვარ. და იმ დიადი ჩვენი სარწმუნოების არს მარტავ. ნათელზე ნათელია, მაგრამ მე არ ვიცოდი, აი სულ წოდა ერთი 5-10 წლის წინათ არ ვიცოდი. ან 7-8 წლის წინათ არ ვიცოდი. და რომ მოვიდნენ და ეს ღვთისშიში რას ნიშნავს, ესეო ამიხსენი ერთიო, ხო? მივკიბე და მოვკიბე და აი ხალხი რომლებიც ფიქრობდნენ რომ ეს მაინც რაღაცას გვეტყვის ღვთის სიტყვასო, ხო? და მოგჩანგლავს ღვთის გულისათვის და საფრთხო და გადავეხრებითო, ვერ გადმოხარე. მივკიბე და მოვკიბე რაღაცა. ახლა ვაყალიბებ. ახლა სხვანაირადაც შემიძლია ახსნა ესა. დამიგროვდა. მე იმის შემდეგ ძალიან გამიწვიდა, რომ როგორ გასო ადამიანი ჩემთან მოვიდა და საფრთხო სიტყვით ვერ მოხიბლე. ძლავრი სიტყვა ვერ აუხსენ. ახლა ხსნი ამას. ეს დედაო ჩატრილი როარი არ დაიკარგოს. მე ასე კი ვერ ლაპარაკე. იგივე თემაზე შევა სხვაზე სხვანაირად ლაპარაკო. ო, ეს უნდა დავაფიქსიროთ. ორ მაგარია ჩვენი სარწმუნება და რა მაგარია ჩვენი სარწმუნება, ეს არ არის ახსნა განმარტება. და მე კიდე მარტო ლაპარაკი აშველის. შეიძლება მე იოანე ოქროპილი ვიცერნეთყველი ვიყო და ლამაზ შეტყვები და მართლაც სარწმუნოების რაობაზე სწორად ვილაპარაკო, მაგრამ თვითონ არ ვიყო ახსარე ისა აღმასრულებელი ამისი და ფარისევლები ვიყო. ფარისევლები იყო სექტასავით იმ ძველ წარმართულ კი არა ძველი აღთქმის ეპოქაში იუდეველებს შორის და ესენი ამაც ღვთის ჯული საღვთო ჯული ზეპირად ისოდნენ. სწორად მეტყველებდნენ, მაგრამ არასრულებდნენ. და სიტყვა ფარისეველი, მე ამ სიტყვამ ფარისეველმა შეიძინა მეორე დატვირთვა და იმ დატვირთვით ვისიც ჩვენ ახლა კაცი რომელიც სწორად ლაპარაკობს და მეტყველებს, მაგრამ არ მოქმედებს. ამას ქვია თვალთმოქმედება, ამას ქვია უკვე ფარისეველობა. არი ხმარე რა ხელსახდი საუნჯესა და ფარულსა მათვის ფარისევთათვის ეს დიადი სულის ხსნელი ცოდნა შენახული იყო იცოდნენ მაგრამ თვითონ თავისთავადში არ იყენებდნენ ხელს ეუბნებოდნენ პატიოსან მოიქაცი ისე ილოცე ასე ილოცე ხო და მე ფულები მომიტანება ეს ერთი ცოდნაა